შემოდგომა უბრუნებს მიწას ფოთლებს, რომლებიც სესხად ზაფხულმა აიღო. ვასილ მჟავანაძის დღიურიდან. ცამეტი წლის ბიჭი შინ ბრუნდებოდა. ოდესელი მეტრი შვილობილი ვასია იმერული სოფლის ყოფასა და ყურისთვის უჩვეულო ვასოს უნდა შეჩვეოდა. დედა 18 წლის ვარდო შვანგირაძე მის დაბადებას გადაჰყვა. 3 წლისა მამამ ქუთაისიდან ოდესაში წაიყვანა. როგორც ამბობენ პავლე მჟავანაძე, მეფის ჩაფრის მკვლელობის ბუნდოვან ისტორიაში იყო გახვეული. სამშობლოდან გადახვეწილი ახალგაზრდა ტაცი რუსეთში რევოლუციურ ცხოვრებაში ჩაბმულა. ვაჟი კი ვინმე ზინკოვის ოჯახში მიუბარებია. 10 წლის შემდეგ პავლე მჟავანაძის შესახებ უკანასკნელი ცნობა და მისი უკანასკნელი სურვილი ქართველმა თანამებრძოლმა ზინკოვებს აცნობა. ამ სურვილის მიხედვით ვასილ მჟავანაძე სამშობლოში ბებია ბაბუასთან უნდა დაბრუნებულიყო. 13 წლის ბიჭისთვის მომავალი ისეთივე ამოუცნობი იყო, როგორც ვიშტიბისკენ მიმავალი შარაგზა. 40 წლის შემდეგ ყველაფერი თავიდან განმეორდა. 51 წლის გენერალ-ლეიტენანტი, რომელმაც ნახევარი ცხოვრება სამშობლოსაგან შორს დანაღმულ გზებზე გაატარა, ისევ სამშობლოში ბრუნდება. მან არ იცის რა დახვდება აქ. მან უნდა დაივიწყოს ყველაფერი, რითაც აქამდე ცხოვრობდა და თავიდან ისწავლოს ქართული ენა. 1953 წლის შემოდგომაზე ნიკიტა ხრუშოვი თავის ფრონტელ მეგობარს კიევში მოღვაწე ვასილ მჟავანაძეს საქართველოს საბჭოთა რესპუბლიკის პარტიის ცენტრალური კომიტეტის პირველ მდივნად ნიშნავს. მამა და ინაური ერთ თვითფრინავში მოდიოდნენ თბილისში. როგორც ინაური ეკითხებოდა, შენ რაზე მიდიხარო? მამამ უთხრა, რომ არ ვიციო, მე რო ჩავალო, მე რა გავიგებო და მეც არ ვიციო. ერთმანეთთან ესეთი საუბარი ჰქონდათ, იმიტომ რომ არც ერთი უმხელდა რატო მიდიოდა და არც მეორე. და რო ჩავიდნენ, ესე იგი დაინიშნა მამა ცეკას პირველ მდივნად და ინაური კაგების მდივნად. 53 წლის მარტში დიდმა ბელადმა იოსებ სტალინმა სამარეში წაიღო მითები ზიადამიანებისა და მათი უკვდავების შესახებ. იმპერიის სათავეში ხრუშოვი მოვიდა. საბჭოთა სისტემის ამ მარგალიტმა, რომელსაც უმაღლეს წრეებში სერიოზულად არც აღიქვამდნენ, ბერია და მალენკოვიც კი გააცურა და იმპერიის პირველი პირი გახდა. ხრუშოვს სერიოზულისა და არასერიოზულის თავისებური გაგება აღმოაჩნდა. ჯერ კიდევ სტალინის დასაფლავებაზე, როცა ერთ სამგლოვიარო მელოდიას მეორე ცვლიდა, უეცრად ფარდა გადაიწია და ვიღაცის მელოდი თავი გამოჩნდა. Повеселее, ребята, გამხნევა თავმა ორკესტრანტები. ქვეყანაში რბილად რომ ვთქვათ, მართლაც ხალისიანი დრო დადგა. და სტალინის შემდეგ სხვა თუ არაფერი ღამე მშვიდად ძილი მაინც შეიძლებოდა. ხრუშოვის ბრძანებით გაანთავისუფლეს ათასობით პოლიტპატიმარი. რკინის ფარდა, რომელიც ქვეყანას დანარჩენი სამყაროსაგან ყოფდა, ნელ-ნელა ასწიეს. საბჭოთა კავშირის სათავეში ხრუშოვის მოსვლას ისტორიკოსები ოტიფელს, ანუ დათმობას უწოდებენ. მისმა რეჟიმმა ნამდვილად შეარბილა ადამიანებზე ტოტალური კონტროლი, მაგრამ მხოლოდ დროებით. ხრუშოვს მოსვენებას არაძლევდა გარდაცვლილი სტალინის ლანდი. თითქმის ყოველ კვირაში და ორ კვირაში ერთხელ მოდიოდა კრემლიდან დახურული წერილი კომუნისტების გასაცნობად, რომ სტალინმა დაანგრია ქვეყნა, რომ მან მოშალა ქვეყნის ეკონომიკა, რომ მაგან ესე იგი დაკარგა დემოკრატიული და სოციალისტური ქვეყნები და სხვა ასეთი. დათმობის, ანუ დიდი ცვლილებების პერიოდში მაღალ ეშელონებში რთული საჭადრაკო სვლები თამაშდებოდა. ხრუშოვი თავის პარტიულ მეგობრებს ნაკლებად ენდობოდა. ამიტომ მათი უმეტესობა ან შიდა პატიმრობაში, ან დამსახურებულ პენსიაზე აღმოჩნდა. კადრები რეგიონებში ცვლებოდა. მთავარ პოსტზე შემოწმებული და ერთგული ადამიანები ინიშნებოდნენ. საქართველოში ცეკას პირველ მდივნად ხრუშოვის აზრით ყველაზე შესაფერისი კანდიდატურა გამოაგზავნეს. ამხანაგი კისლენკო. ასე უთარგმნა თავის დროზე სტალინმა მჟავანაძის გვარი უკრაინულად. მჟავანაძემ ქართულიც კი არ იცოდა კარგად. ხრუშოვს ეს ძალიან ახარებდა და აიმედებდა, რომ პირმცინარი, მოწესრიგებული მჟავანაძე მის მითითებებს კარგად შეასრულებდა. რა თქმა უნდა, მას ეჭვით თვალით შეხედეს საქართველოში, თუ როგორ შეძლებდა სამხედრო საქართველოს ამ უზარმაზარი პარტიული ორგანიზაციის ხელმძღვანელობას.
მაშინ როდესაც ამ ქართველმა კაცმა ქართულიც კი არ იცოდა კარგად. 51 წლის ასაკში საქართველოში დაბრუნებულმა ვასილ მჟავანაძემ ქართული ენა ადვილად გაიხსენა. არც ის წინადგრძნობა ახლდა თითქოს ხრუშჩოვის ფავორიტი, ერთდღეს დარევდა ხელს ყველა თანამდებობის პირს და მოხსნა. მოსკოვში კი კომპარტიის მეოცე ყრილობაზე ქარიშხალი დატრიალდა. ხრუშჩოვმა პიროვნების კულტის დასასრული გამოაცხადა. ამ ფაქტმა საბჭოთა რესპუბლიკებში არაერთგვაროვანი რეაქცია გამოიწვია. თავარი ხატი, რომელზეც საბჭოთა ათეისტები 30 წელი ლოცულობდნენ, საკურთხევლიდან ჩამოხსნეს. მასები შოკში ჩავარდნენ. განსაკუთრებით ავადმყოფურად ბელადის შეურაცხყოფა საქართველოში განიცადეს. სტალინის იდეალებზე აღზრდილი მჟავანაძე ორ ცეცხლს შუა აღმოჩნდა. ეს მაღალჩინოსანი სამხედრო, რომელიც სტალინის იდეოლოგიითა და მისი ტაქტიკითა და სტრატეგიით იყო გაზრდილი, ახლა როგორ იქნებოდა მისთვის ამ უზარმაზარი დიდი ტრაგედიების გადატანა, რასაც ერქვა სტალინის სამშობლოში ცენტრალური კომიტეტის მიერ სტალინის დამუშავების და მისი დახურული წერილების კითხვის კამპანია. ბელადის დასაცავი გამოსვლები თბილისში 1956 წლის 4 მარტს დაიწყო. იმ ცივ დღეს სტალინის ძეგლის ქვეშ 25-მდე სტუდენტი შეიკრა. 9 რიცხვისათვის მათი რაოდენობა უკვე 1000-ს იტრიდა. ეს ადამიანები ძირითადად ახალგაზრდობა ანტისტალინურ პროპაგანდას აპროტესტებდა. იმ დაძაბულ დღეებში მჟავანაძე საკუთარ კაბინეტში არ განმარტოვებულა. ბოლო წუთებამდე ცდილობდა თავიდან აეცილებინა ის, რასაც მისი გამოცდილებით შესაძლებელია სისხლის ღრმა მოჰყოლოდა. 9 მარტამდე ერთი დღით ადრე, როცა ქალაქში სიტუაცია თითქმის უმართავი გახდა, მჟავანაძესთან კაბინეტში შედის გაფიცულთა 10-კაციანი კომიტეტი. ან ძალიან კარგად მიგვიღო, მადლობა გადაგვიხადა, რომ ჩვენ ასე თავდაუზოგავად ვიცავთ სტალინის სახელს და ჩვენ წარუდგინეთ, 20-მდე პრეტენზია გვქონდა მთავრობის მიმართ, რომ ჰიმნი არ იმღერებოდა სიტყვებით, რომ სტალინზე არ გადიოდა ფილმები, რომ 9 მარტი უნდა გამოქვეყნებულიყო დასვენების დღეთ, რომ სურათები ყოფილიყო გამოტანილი პირველ მაისსა და 7 ნოემბერს, სამტრედიასო დარქმეოდა სტალინის სახელი, არ თუ ისეთი სახელის მატარებელ ქალაქს, რატომ რაღაცის ქვეწერა იმ მოთხოვნებში, და სხვადასხვა 20-მდე ასეთი მოთხოვნა იყო. ხალხი მოლაპარაკებების დასრულებას ცენტრალური კომიტეტის შენობასთან ელოდა. ცეკას პირველი მდივნის კაბინეტიდან გამოსულმა აქციის მონაწილებმა მომიტინგეებს დაშლასთხოვეს, რადგან ჩათვალეს, რომ მიზანი მიღწეული იყო. თავრობამაც ყველა მოთხოვნის შესრულებას დაპირდა. რა თქმა უნდა, იქ დავიშალე ცენტრალური კომიტეტის მიმდებარე ტერიტორიაზე, მაგრამ ჩავედით ისევ დისლოკაციის ადგილზე და სტალინის ძეგლთან, სადაც ასეული ათასობით ადამიანი იდგა, კიდევ იქ იდგა და ჩვენც მათ შეუერთდით და იმის გამაყებული, რომ ჩვენ რამოდენიმე მოთხოვნა ცენტრალურმა კომიტეტმა მიიღო და დანიშნა, ეს 8-ში მოხდა, 9 მარტის 10 საათისთვის სამგლოვიარო მიტინგი, ჩვენ კიდევ მეტად აუწიეთ ახლა მთავრობის საწინააღმდეგო მოწოდებებს და ძირს ხრუშოვი გაუმარჯოს მოლოტოვს და ვიზახდით ლენინსტაინს, არაფერი ზოგიერთი მერე გამოჩნდა იმისი მამტკიცებელი, რომ ეს იყო ეროვნული მოძრაობის დასაწყისი, არაფერი მორალური ეროვნული ჩვენ არ გვითქვია იქა, ჩვენ ვიზახდით ლენინსტაინს და ძირს ხრუშოვი და ბულგანინი. სისხლის ღვრის თავიდან აცილება შეუძლებელი აღმოჩნდა. ხალხის დარბევისა და საბჭოთა საქართველოში წესრიგის დამყარების ბრძანება კრემლიდან გაიცა. მითითება ამიერკავკასიის სამხედრო ოლქის ჯარისკაცებს უნდა შეესრულებინათ. 9 მარტს ოფიციალური მონაცემებით 82 ადამიანი დაიღუპა. მოკლულთა რაოდენობამ არაოფიციალურად 300 მიაღწია. თბილისი შიშმა და მდუმარებამ მოიცვა. ხალხმა ასევე ჩუმად და უთქმელად 56 წლის ტრაგედიაში ხრუშოვის მიერ დანიშნული საქართველოს პირველი პირი ვასილ მჟავანაძე დაადანაშაულა. მაგრამ ალბათ ერთმა ღმერთმა იცის, რას გრძნობდა თავად გენერალი, რომლის ჯარმაც მის საკუთარ უიარაღო ხალხს გადაუარა. 5 წლის შემდეგ მჟავანაძეს კიდევ ერთი დარტყმა ელოდა. კომპარტიის 22 ყრილობამ შეიმუშავა გადაწყვეტილების პროექტი შრომელთა თხოვნით სტალინის ნეშტის მავზოლეუმიდან გამოსვენების შესახებ.
ამოხსენების წაკითხვა იდეოლოგთა ჩანაფიქრით საქართველოს კომპარტიის ცეკას პირველ მდივანს ვასილ მჟავანაძეს დაევალა. იქაც ასეთი არაკაცობა გამოიჩინა ხრუშოვმა, რომ ეს დაავალა მჟავანაძეს, რომ მიეღო მონაწილეობა მავზოლეუმიდან სტალინის გამოყვანაში, რომ ის შედგომოდა იმ კუბოს, რომელთაც გამოასვენეს სტალინი მავზოლეუმიდან. სასტუმროში დაბრუნებულმა მჟავანაძემ უამრავი ყინული და ცივი წყალი სვა, რომ პროცედურა გაეკეთებია ყელისთვის, რომელსაც მიდრეკილება ჰქონდა საერთოდ გლანდების სანთებისაკენ და ანგინისაკენ, და მართლაც მოხდა ისე, რომ 41 გრადუსი სიცხიანი მიიყვანეს კრემლის საავადმყოფოში და ამით აიცილა ეს სამაცხვინო აქტის შესრულება. გენერალი მჟავანაძე ცხოვრების გზაზე ხან შორდებოდა, ხან კი ისევ უბრუნდებოდა საქართველოს. მან ბავშვობა უკრაინაში გაატარა და 13 წლისამ სამშობლოში თავიდან ისწავლა ქართული. აქვე დაამთავრა სკოლა და სამხედრო სასწავლებელი. ჯარში გაწვევის შემდეგ ის კვლავ რუსულად ალაპარაკდა. მანგლისში სამხედრო სამსახურის დროს გაიცნო პირველი მეუღლე და იქორწინა. მათ ორი ქალიშვილი შეეძინათ, მაგრამ ოჯახურმა ბედნიერებამ არც ისე დიდხანს გასტანა. ანა იანკომ მეუღლესთან ერთად საქართველოდან რუსეთში გადასვლა არ მოინდომა. არტილერიის კაპიტანი კი ლენინგრადის ოლქში გადაანაწილეს. იქ მან წარმატებით დაამთავრა სამხედრო პოლიტიკური აკადემია და 39-40 წლებში ფინეთის ფრონტზე პირველი საბრძოლო ჯილდო მიიღო. დიდმა სამამულო ომმა მჟავანაძეს ლენინგრადში მოუსწრო. 900 დღე იბრძოდა ალყაში შემორტყმულ ქალაქში. ლენინგრადის გათავისუფლების შემდეგ კი ისევ უკრაინაში მოხვდა. ომი მისთვის გერმანიაში დამთავრდა. ომის დაწყებამდე რამდენიმე ხნით ადრე კაპიტანმა მჟავანაძემ ვიქტორია ტერეშკევიჩი გაიცნო. ხიაროლი ახალგაზრდა ქალი სამედიცინო ინსტიტუტის სტუდენტი იყო. მათ მალე იქორწინეს. პირველი ქალიშვილი თამარი ლენინგრადის ბლოკადის დროს იმ სამხედრო ჰოსპიტალში დაიბადა, სადაც დედამისი მსახურობდა. მეორე შვილი 45-ში გაჩნდა. მოახლოებული გამარჯვების აღსანიშნავად გოგონას ვიქტორია დაარქვეს. მოგვიანებით ოჯახს კიდევ ორი ბავშვი შეემატა. ვაჟი ალექსანდრე და ქალიშვილი ნინო. ეს უკანასკნელი უკვე თბილისში მოევლინა ქვეყანას, როდესაც მჟავანაძე 25 წლის განშორების შემდეგ გენერალის მუნდირით დაბრუნდა. დედამ თქვა, რომ ჩვენ უკვე რადგანაც დაგნიშნეს ცეკას პირველ მდივნად, სამხედრო ფორმა უკვე უნდა გაიხადო და ჩაეცვა, მაგრამ მამას არ ჰქონდა მაშინ კოსტუმი, იმიტომ რომ 1927 წლიდან მამა იყო ჯარში და საერთოდ არ ჰქონდა კოსტუმი. და მამამ დედას უთხრა, რომ ჯერ უნდა დამამტკიცონო ბიუროზეო, საქართველოს ბიუროზე თუ დამამტკიცესო, მაშინ მე ვიქნებიო დანიშნული. მანამდე მე დანიშნული არ ვითვლებიო. სამოქალაქო ტანსაცმელში გადაცმულმა გენერალმა კომპარტიის აპარატში მუშაობა თითქმის სამხედრო წესრიგის დამყარებით დაიწყო. მისი გარემოცვა თანდათან ახალი და ახალგაზრდა მუშაკებით დაკომპლექტდა. იდეოლოგიის დარგი კარგად ერუდირებულ დევის ტურვას ჩააბარეს. მშენებლობა ძალიან ენერგიულ გიორგი გეგეშიძეს. მართალია შოთაჭანუყვაძეს ახალგაზრდა აღარ ეთქმოდა, მაგრამ მოხერხებული და ყოვლისმცოდნე ცეკას მდივანი, მისთვის ჩაბარებული სოფლის მეურნეობის დარგის გარდა ბევრ სხვა საქმეშიც აქტიურ როლს თამაშობდა და მჟავანაძის განსაკუთრებული ნდობითაც სარგებლობდა. თავრობის მეთაურად კარგი მეურნე გივი ჯავახიშვილი დაამტკიცეს. მოსკოვის მიერ დანიშნული უშიშროების შეფი ალექსი ინაურიც მჟავანაძის მიმართ სრულ ლოიალობას იჩენდა. ცეკაში თანხმობას უფევდა. გარემოცვა პირველი მდივნის მთავარ სისუსტეს, ნადირობის სიყვარულსაც დიდი სიამოვნებით იზიარებდა. ორ წელიწადზე მეტი ვიმუშავე მჟავანაძესთან. როცა სეზონი იყო, თითქმის თუ რაღაცა ექსტრემალური სიტუაცია და სანადიროდ მივდიოდით ხოლმე. სულ ერთხელ გაისროლა თოფი. ნადირობა კი არ უყვარდა მაგას და თოფის როლა და ცხოველის მოკვლა. ტყეში ყოფნა უყვარდა. როცა მივდიოდით სანადიროდ 6 საათზე უკვე იქ ადგილზე ვიყავით, ეს საგარეჯო იქნებოდა თუ გარდაბანი
تو داوشت سادگی کاخهتی است قیبی خو؟ یک ساعت زیاد خانه خان داوشت چینا سعیم از چاپسولات عادگه بوده چای صادر است منا دریست آن ساعت میذه دادیو دا ترش خاطر شد است می چه سام ساکن سونه اومد لوده ساوت سریا دیلی تادره ترشی کپی داده ساعت تری خوی جبس ورثتی سیمپونیا ورثتی اورکستری ورا پری ور شدره با این خمتا شزابه باس ای تخلوی گویتیم سراغ قایلا چیتی قایلا مختی قایلا ایشونو اردوولت هیچکس آمیماس خود هیگو کرد. اگر لکه قنایشی دیری تا دیاکتنت به میچایی آبیس می‌بین خواب بیسدا متخوّل آبیس در دبسکت دب. مورگی کمونیستوری خودت لدیس دیرکتی و بیشیم دک تل رеспوبلیکاشیم شنبلو به بیت کچالد. برکه بیس ناتسلاد اگپنن اخلاقت خوربل قارتالبس. دایت خو پابریک بیسدا کارخ نبیس. Reconstruction and modernization. And the metro was conserved in the city. The city of the city was the city of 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 the city. The city of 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 او خدودا ساخته بود و شنده بود. ای سپلپشی داد دادی زنگشی داد. دای نخودم شنده برای ساخت. گاهی چه دم دمان کنن؟ نمایشی نیستی من کنن دادی دادی چای کرد که. توالشی سه میگو. این توشی شمو خواهد نن. کدایی داد پیدولی راسکیت خواهد. رقبایی خواهد. ساد میشوم. دا تو کاتولی قدرت مانده. او خدودا. دا تو ریگیتی موسایی و امپریگاتی ریان کل می‌ودنیم بیشتری، 8 کیلومتر تو خودم می‌ده چارچ نبودی، تو ما کنایش دامن تو دا نخیر دو گذشته ویدا تخلیه باتی نه ریگیتیو کل می‌ودنیم بیشتری سخسی شنیپسو. ساموت دا ارچی سابچوتا ساکرتولوس اورموتیت لیس ایوبیلزه چاموسولی خروشوی ربیلا ترامپ تو کات گاوت سه بولی دارچه. رضام شنیباره ایوریا دا میسکن تیکمیس مالولا داغ بولی سپرتی ساسخلهای خیلی. ასეთი მასშტაბის არასაყოფაც ხორებო ნაგებობები საბჭოთა კავშირის კომპარტიის ცეკას პირველი მდივნის აზრით პატარა რესატვის გაუმართლებელი ფუფუნება გახდა. მაგრამ ხრუშოვი ყველაზე მეტად მაშინ გაოცდა, როდესაც შესახვედრად ყვავილებით გამოსული ქართველობა დაინახა. როდესაც მე ვკითხულობ საქართველოს ისტორიას თუ როგორ ებრძოდა მწერს საქართველო და როგორ ვერშიესგა می‌پست. می‌از قدرت زیچویش کهش مارکس تاکده بولی ایمیشم دگرات خروشوی چه مویده ساکاتولوشی ساموزدست کرد. رگور تری ساکاتولوک زمزمه کوگامو پنیده رگور آشوبرانیتا رگور واتشی لبدید. ام گورس رومیس ام چوچکیان گورس رومیس تایت خواهد ساکاتولوشی. سیمیندیس کولتیواتسی از ساکوتاری مونولوگ بیشگان. دغدغه‌نیس می‌سازن آرکات کامنتسلی خروشوی تداری خوش بیکریان. رادم شکنن کارتول بیاسه کارگر. درام گابد نیه رئیس خالقی. ساید ناریس مات سخلبشی آستیک اتیلدگل. رگر مواخر خسرم تیکمیز اقوات خورمه. ایم کمونیسمشی. دماساتیگیم تل سابچویت. آتیتلی شم دکبردم. شهود لبلی از خلاپری سابچوتا خازینیس دارتویس. سابچوتا کانون بیز گوردیس آولیت د سوسیالیستوری ایدئال بیز خالاتیس کارش اختبودس. امیدم خروشوما. میتوانیم موضوع کارتول بیز داشتیس یک ماموی بکریم. ساکارتولو کارتول بیز کارشی اون داشتیس. اریس کد سخله با. مقالت خازه خرچی. امیدیت نیکیتا خروشوی کم آپلی داشتی. ساموت دا اتخیت لیس مایسیسم شنی ارتس. واسلم جوانادیس کابینتی. پیرولیس تلفنی رگاس. اورمیلشی نیکیتا خروشویس سرگازمولی خمایسمس. رومیلیت واسلم جوانادیس کارتول بیز کد سخله بیز یک مازه ساوبر. امبو به نام ساکت خی سابچو تاکاوشیریس تکاس پیروال مام دیوان ما تیکمیز اولتیماتومی ساکت داغن. جوانادز تفسات خی گاوچند. کاموسالیس مصادبند من گاردا بانشی منادیری ساخت میاشورا. داما ولما داوره که چاموییدس جوافیشویلی دا ایناوری. گوری بس داوره که دیل تاتیس نخوارزهسی اکیپ ننو. دا چاموییدن. هر صد فمای صد هات می‌ورم رازه ات زاپتا. از چه می‌گم؟ می‌گم اویت انداس کنایستی.
ამ ჩაის ვამზადებ დაიწყო საუბარი რომ გამიძახა ხრუშოვმა ასე ასე და გამზადებული აკმოლინსკი კუსტანაი ცელინოგრადი მე მე ვთხოვეო რომ რამდენიმე დრო განსაზრულიო დაიტე ნამ ნიკიტ სერგეევიჩ ატო народ узнает и будет кровалитие я не хочу это для чего нам это 6 месяцев хватит пальне ну амишებდე გამომე რომ რამდენიმე საათის მერე ისევ დავორეკა ხრუშოვმა და უთხრა რომ ეს არ იყოს სინამდვილეთა რაღაც მას მოუვიდა გარკვეულად გაბრაზების გამო მაგრამ ფაქტია რომ ვითარება ძალიან დაიძაბა არა მარტო საქართველოსთან არამედ სხვა რესპუბლიკებთანაც დაიძაბა ვითარება თვითონ პოლიტბიუროში ეს 6 თვე ეს შეიძლება ბევრმა არ იცის ზუსტად ეს 6 თვე იყო როცა მზადდებოდა აი შეიძლება თქვენ ფილმებიდან ან წიგნებიდან გაქვთ წაკითხული და მოსმენი რომ ზუსტად ეს 6 თვე მზადდებოდა ხრუშოვის ну გადაყენების გეგმა იყო შემოშავებული რომლის ყველაზე აი მაშინ მამას არ უყვარდა ამაზე ლაპარაკი იმიტომ რომ ეს იყო მონაწილე мама ამისი პრობლემა თავისთავად გადაწყდა 64 წლის ოქტომბერში ბიჭვინთაში დასასვენებლად მოყოფი ხრუშოვი მოსკოვში ცეკას დაუგეგმავ პლენუმზე გამოიძახებს ის ალბათ ჯერ კიდევ აგარაკზე ფიჭვების ჩრდილში მიხვდა რომამ ხანაგებმა სუსლოვმა კოსიგინმა პოდგორნიმ და ბრეჟნევმა მისი კარიერა საბჭოთა იმპერიის კეთილდღეობას და საკუთარ კარიერულ წინსვლას შესწირეს ხრუშოვის წინააღმდეგ შეთქმულებს შორის მჟავანაძე და ინაურიც იყვნენ საქართველოს ცეკას პირველმა მდივანმა უსიცხლო გადატრიალების შესახებ ყველაფერი იცოდა მაგრამ მჟავანაძე ხრუშოვის გუნდის წევრი უკვე დიდი ხანია აღარ იყო ექსცენტრიული ხრუშოვი უმართავი და ერთპიროვნული მმართველი გახდა მისი გაუგებარი ახირებები ბოლო წლებში უკვე რესპუბლიკებს შორის მრავალი უთანხმოების მიზეზი ხდებოდა. ნიკიტა ხრუშოვის სისტემისათვის და თვით მრავალეროვანი სახელმწიფოს არსებობისათვის საშიშროებას წარმოადგენდა. საკითხი პოლიტბიურო მახვილის ერთი დაკვრით და თითქმის ერთხმად ბრეჟნევის სასარგებლოდ გადაჭრა. საბჭოთა კავშირის ცეკას პირველი მდივანი ნიკიტა ხრუშოვი დაკავებული თანამდებობიდან ვოლონტარიზმისა და სუბიექტივიზმის ბრალდებით გაათავისუფლეს. ხოდა მე მახსოვს ასეთი რამ დაურეკა ჭანუყვაძეს და ჭანუყვაძე მე მითხრა მე ასე თქო ისო მივაყუდეთ ასე ხრუშოვი მივაყუდეთ კიდესთან ხოდა ბრეჟნევი გავირჩიეთ უძრაობის ხანის მთავარმა კონსტრუქტორმა ბრეჟნევმა ქვეყანა თავდაპირველი დანიშნულების პუნქტისაკენ კომუნიზმისაკენ კუსნაბიჭებით წაიყვანა. არავის აღარ აწუხებდნენ ახირებული ნოვაციებით. რეგით მოქალაქეებს მხოლოდ ის მოეთხოვებოდათ, რომ თვალში არავის მოხვედროდნენ. მასობრივი რეპრესიების და გიგანტური მსხვერპლშეწირვის დრო დროებით ისტორიას ჩაბარდა. ბოშური სიმღერისა და მოლხენის მოყვარულ ლეონიდ ილიჩთან საერთონის გამონახვა ძნელი არ იყო და მჟავანაძესაც არ გასჭირდა. დიდი საბჭოთა სამშობლოს ნათელი ცის ქვეშ დღესასწაული დღესასწაულზე იმართებოდა. იმპერიის მართვის ასეთ რბილად რომ თქვათ მხიარულ სტილს ყველაზე უკეთ ალღო მოქეიფე და სტუმართ მოყარე ქართველებმა აუგეს თანაც საქმეც არ ავიწყდებოდათ რუსთაველის 800 წლის იუბილემ სოფლიო მასშტაბებით და დიდი პომპეზურობით აღინიშნა იერუსალიმში ჯვრის მონასტერში ექსპედიციაც კი გაიგზავნა სადაც რუსთაველის უძველესი ფრესკა აღმოაჩინეს ქართულ კულტურას ყველაზე მაღალ ეშელონებში ყველაზე ძლიერი მფარველები გაუჩნდა ბრეჟნევი ძალიან საქართველოს შეყვარებული კაცი გახდათ ძალიან დიდი პატივისცემელი ლესელიძის მისი სარდლის ვინერი პოლიცამართლოს უფროსი გახდათ მე-18 არმიის სტალინის დიდი პატივისცემელი ამავდროულად მხიარული პოეტური შეიძლება გასაკვირი იყოს მაგრამ ზოგიერთ შეიძლება ისე მოეჩვენოს მაგრამ პოეტური იმდენად რამდენადაც იგი აგმოც საინტერესო კითხულობდა ესენისაც და პუშკინსაც და რასაც აგლიტეპურას და პოეზიასაც პატივისცემდა. რაც უფრო კმაყოფილია მართველი, მით უფრო ლმობიერია იგი. სანამ ერთნი საკუთარი ნაღვაწით ტკბებოდნენ, სხვებს მოქმედების ჟამი მიეცათ.
უკლასო საბჭოთა ქვეყანაშიც გაიღვიძა შურმა ძლიერთა ამ ქვეყნის ამიმართ. ზოგიერთებს მობეზრდა თუნდაც ფავორიტის, მაგრამ მაინც მეორე კაცის როლი. პირველი რაღაც ძალიან დიდხანს შერჩასკამს. ჭანუყაძე მაგასაც სამწუხაროდ მე მივხვდი ცუდი მებრძოლებით, ხო იცით? კარგი მებრძოლი წინასწარ ხდება და ცუდი მებრძოლი მე მივხვდება ხოლმე. მაგრამ ეგ ცხოვრებისეული გამოცდილება არ ქონდა მაშინ იმდენი და ფიქრობდა რომ თვითონ გახდებოდა მჟავანაძის შემცვლელი. მაგრამ ამას აკეთებდა შევარდნაძის ხელებით. შინაგან საქმეთა სამინისტროს ხელებით. აი შევარდნაძის მრავალსახეობა ზუსტად მაგაში გამოიხატა, რომ ის აყვა ჭანუყაძეს მაგ თამაში. მაგრამ პარალელურად შოლოკოვთან ყოველდღიური და ყოველთვიური კონტაქტები იყო საკმაოდ ანგარებითი ხასიათის. სპილოდ გადასაქცევი ბუზის მოძებნა კი არასოდეს არ არის ძნელი. ჟავანაძის ეპოქა საკმაოდ კარგად ასახავს ოთარ იოსელიანის გიორგობის თვე, რომელმაც მაშინ დიდი აჟიოტაჟი გამოიწვია. ფილმში ფალსიფიცირებული ღვინის ნომერი 59 რატომღაც საეჭვოდ დაემთხვა დიდი ოქტომბრის რევოლუციის 59 წლისთავს. ღვინის ფერი კი ყველა საბჭოელისათვის ნაცნობი წითელი იყო. ფილმი თაროზე შემოდებას ცეკას პირველი მდივნის ჟავანაძის ფრაზამ გადაარჩინა. რა მნიშვნელობა აქვს ნომერსა და ფერს? ფაქტია, რომ ჩვენთან ღვინის ფალსიფიცირება ხდება. ეს 66-ში მოხდა. ჟავანაძე უკვე 13 წელზე მეტია მართავს საბჭოთა საქართველოს. ახლა ამ ქვეყანაში მისთვის უკვე ყველაფერი ძალიან ნაცნობია. იცის, რომ რაც არ უნდა ეცადოს, უმადური მაინც მეტი იქნება, ვიდრე მადლიერი. და თუ მისი გაკიცხვა მოინდომეს, ხალხი არაფერს მოერიდება. ეხლა პიარი დღეს გაიგო საზოგადოებამ რა სიტყვა. აი ეს პიარი შევარდნაძემ როგორ შეუქმნა ჟავანაძეს ოჯახს თლიანად. გაჩნდა ჭორები, რომ ქვეყანას ვიქტორია ჟავანაძე მართავს. რომ მათი სახლი ქრთამად მირთმეულმა სამკაულებმა გაავსო და რომ შვილებს გადამეტებული ფუფუნებით ზრდიან. ჩვენ ყავდა ორი მოსამსახურე და სამი მძღოლი. მოსამსახურე, ესე იგი ერთი, რომელიც ალაგებდა და რეცხავდა და მზარეული. მზარეულს, რა თქმა უნდა, დედა ასწავლიდა, იმიტომ რომ ჩვენთან იყო უფრო ისეთი საჭმელები, როგორც ქართული, ისე უკრაინული. ყველა სახლში, სადაც ჩვენ ცხოვრობდით, ყოველთვის იყო კინოდარბაზი. კინოდარბაზი მაშინ ვიდეო არ იყო და ამიტომ ფილმები, რომელიც ვთქვათ, იღებდნენ ფილმებს, ეს ფილმები მამასთან მოდიო საღამოს, ესე იგი შაბათ-კვირას ჩვენ უყურებდით ამ ფილმებს. ну ახლა ალბათ შედარებით მათ პრობლემები ნაკლები ქონდათ ვიდრე სხვას, რასაკვირველია და შეიძლება უკეთ ცხოვრობდნენ ვიდრე სხვა, მაგრამ ისე რომ რაღაცით აი ან ყოყოჩობით ან რაიმეთი გამორჩეული ყოფილიყოს, მე ყოველი შემთხვევაში ასეთი რა არ ვიცი. გენერლის დოსიეს მინისტრი კომპრომატებით ამდიდრებს, მოარული ხმების მექანიზმიც კარგად ამუშავდა. და აი ერთ მშვენიერ დღეს სრულად მოულოდნელად თავისთვის, ქვეყნისთვის, რესპუბლიკისთვის აცხადებენ დილას, რომ ჟავანაძე გავიდა პენსიაზე და ის დაჯილდოებულია ოქტომბრის რევოლუციის ორდენით და მის ნაცვლად დანიშნული არის ედვარდ შევარდნაძე. თავისუფლად შეიძლება ითქვას, რომ შევარდნაძის კარიერა აღმასვლას იმ დღიდან იწყებს, როცა იგი პირველად შეამჩნია ვასილ ჟავანაძე. 56 წლის 9 მარტის მოვლენების შემდეგ ქუთაისში გამართულ საგანგებო კრებაზე, რომელსაც ჟავანაძეც ესწრებოდა, გამოვიდა ახალგაზრდა კაცი. მან ყველასგან განსხვავებით თამამად განაცხადა, რომ არ შეიძლება მხოლოდ დემონსტრანტებისა და ახალგაზრდების დადანაშაულება. სტაჟიანი კომკავშირელის გამოსვლა, რა თქმა უნდა, არ დარჩენია შეუმჩნეველი ცეკას პირველ მდივანს, რომელიც ალბათ მაინც გრძნობდა პასუხისმგებლობას მომხდარის გამო. თუმცა პირადად არაფრის შეცვლა არ შეეძლო. რამდენიმე დღეში ედუარდ შევარდნაძე ჟავანაძემ დაიბარა და სერიოზული თანამდებობა კომკავშირის ცენტრალური კომიტეტის მეორე მდივნობა შესთავაზა. მოეთყობა მასალები წინასწარ შეგროვილი კონტა, სწავლობდნენ პიროვნებას. ასე არ არის ახლა, რომ მაშინ გაგები უნდა ჩადებულიყო და ემედ და სუყოლა ყველა ჩართული იყო და სუყოლა სწავლობდა. და ნუ თვითონ
მას აღარ ჭირდებოდა დიდი დროის დახარჯვა იმაზე, რომ პიროვნება გაეცნო. აი ამ მონაცემებით მიცნობდა. მერე 2000 სიტყვით მითხრა რა არის გასაკეთებელი. მითხრა რომ ქუთაისში მომისმინა და იმახსოვრა ეს გამოსვლა, იმიტომ რომ განსხვავებული გამოსვლა იყო ჩემ. და მომისმინა და საერთოდ ყოველთვის სიმართლე უნდა ვილაპარაკოთ და ახლობით აი ესეთი იყო მისი დარიგება. ეხლა შემდეგ რამდენად ლაპარაკობდა ყოველთვის სიმართლე, ამას ახლა ვერ გავარჩევთ. შევარდნაძემ კომკავშირში თავი გამოიჩინა და მალევე პირველ მდივნად გადაიყვანეს. მაგრამ მისი და ვასილ პავლოვიჩის ურთიერთობა ყოველთვის არ იყო იდეალური. ჟავანაძის აწყობილ და დალაგებულ აპარატში ამ კაცის გამოჩენამ ბევრი მითქმა-მოთქმა გამოიწვია. გამოცდილ მუშაკებს შევარდნაძის რადიკალური მეთოდები არ მოსწონდათ. მისი სახელის გარშემო უამრავი ინტრიგა იხლარდებოდა. ამ ინტრიგების შემდეგ შევარდნაძე ყოველთვის ერთი ნაბიჯით მაღლა ადიოდა პარტიული ნომენკლატურის იერარქიულ კიბეზე. კომკავშირში მუშაობის შემდეგ მოულოდნელად მცხეთაში, ერთ-ერთ ყველაზე ღარიბ რაიონში გადაისროლეს. მაგრამ იქაც გამოიჩინა თავი და ისევ თბილისში, პირველი მაისის რაიკომის პირველ მდივნად დააბრუნეს. ჟავანაძე მალე ისიც შეამჩნია, რომ ეს შემტევი ახალგაზრდა კაცი ტრების გაჩენის განსაკუთრებული ნიჭით გამოირჩეოდა. და სხვაშორის ძალიან მომთხოვნი ვიყავი. და ცოტა ამ კორუმპირებულებს იქ ბევრი იყო მაშინ რაიონში. მათ ვაიცროებდი. Ну, რა თქმა უნდა, სამართლიან ფარგლებში და რაღაც ვატყობდი, რომ რაიონში სტატისტიკა აღარ მიყურებენ როგორც თავიდან. შეიკრიბა ეს კონფერენცია, ანგარიში ჩააბარე, როგორც მითხეს, კარგი მოხსნება იყო და მერე კენჯისხრა. და მივიღე 37 წინააღმდეგი. 37 და ახლობით 150 დეპუტატი იყო. Ну, ახლა ეს მაშინ ითვლებოდა ძალიან ძიმე შემთხვევად. 2-3 თუ მიიღებდა წინააღმდეგს, ეგ ეს ალაპარაკო იყო და 37 წინააღმდეგი დრისას. არ გააკეთა რეაქცია თავიზოზე, არაფერი არ უთქვამს, არ დაურეკავს, არ დაუძახია. მაგრამ მე ერთი 2 თვის შემდეგ დამიძახა და მითხრა, რომ ჩემი აზრი ასეთიო და გირჩეო და თანხდებო. შინ განსაკუთრება მინისტრის პირველ მოადგილედ უნდა გააგზავნოთ. მე მგონი ენდობოდა ძალიან. აი ამ დობის გამო შევარდნაძე სწორედ ჰქონდა მას პერიოდები ისეთი ცოტა კრიზისული და ჟავანაძემ გამოიყვანა მდგომარეობიდან, როგორც პირველმა მდივანმა, მაშინ თანამდებობაც ჯერ შინაგან საქმეთა მინისტრის პირველ მოადგილეს, შემდეგ მინისტრად დანიშნა და ესეთი თანამდებობა, რომელიც ნდობის უმაღლეს ხარისხში უნდა იყოს, ეს უკვე გამოხატავდა, რომ მას ნდობა ჰქონდა და პატივისცემდა. უძრაობის ხანის რესპუბლიკაში სრული სიმშვიდე სუფევდა. მუშა მშვიდად მუშაობდა, დირექტორი მშვიდად დირექტორობდა, საქმოსანი მშვიდად საქმოსნობდა და თითქმის არაფერს არ უნდა დაერღვია ეს სიმშვიდე. მაგრამ ედუარდ შევარდნაძე საზოგადოებრივი წესრიგის დაცვის მინისტრის პოსტზე დანიშნეს. ბრეჟნევის ეპოქაში ანტისახელმწიფოებრივ მოვლენებთან ბრძოლა მხოლოდ სახელმწიფოებრივი იდეოლოგიის ნაწილი იყო და ქაღალდზე წარმოებდა. მოსკოველი მეგობრების მიერ ზურგგამაგრებულმა შევარდნაძემ ეს იდილია დაარღვია. პირველი რაც გააკეთა იყო ის, რომ საქართველოსი დაჭერების სერია დაიწყო. ჩრდილოვანი ეკონომიკის მამები, საქმოსნები, ეგრეთ წოდებული ცეხავიკები შევარდნაძემ ციხეში ხანგრძლივად და საიმედოდ ჩასვა. ხალხმა კი მინისტრისაგან მარტოხელა გმირის, უბრალო ადამიანების დამცველის, ერის მოამაგისა და უშიშარი ახალგაზრდის სახე შექმნა. რა მოხდა იცით, ერთი 10-15 კაცი დაიჭირეთ, ძალიან ცნობილი ხალხი. ეხლა არ მინდა გვარები. რამდენიმე გარეთაო მუშაობს, მოღვაწეობს. ცნობილი გვარები იყო, ძალიან ცნობილი გვარები. და მერე დანარჩენების სია მქონდა ერთი 100-150 კაცი კიდე, ვინც ამ საქმიანობას ეწეოდა. დაუძახე ყველა, დიდი კლუბი იყო, ძერჟინსის კლუბი იქა, შევიყვანე. და გამოუცხადა, ხო გადავთ, 15 კაცი უკვე დავიჭირეთ.
ქვეზე ნაკლები ასეთი არ არის, უფრო ძლიერების არიან. არ დავინდებ და არ დავინდობთ. მე გთხოვ, დაანებეთ ყველაფერს თავი. მოგიდეთ წესიერ საქმე, აკეთეთ წესიერი საქმე და თორ არ შეგარჩენთ არავითარ შემთხვევაში. მე ვიცი რომ დიდხანს არ მომხსნიან, დიდხანს ვიქნები შინაგან საქმეთა მინისტრი და დიახ. შევარდნაძის გმირული მანევრების ფონზე ცეკას პირველი მდივნის წინააღმდეგ ამოქექილი კომპრომატებიც სულ უფრო თვალსაჩინო ხდებოდა. ესეც სცენარის ერთი ნაწილი იყო, სადაც მთავარ გმირს გამარჯვება უნდა ეზეიმა. სხვებს კი, მათ შორის მჟავანაძესაც, მეორე ხარისხოვანი დამხმარე პერსონაჟების როლი უნდა ეთამაშათ. მჟავანაძეს რასაც გავაკეთებდი, ვეუბნებოდი რომ ეს გავაკეთე, ეს გავაკეთე. Ну ეს მოწონდა რომ ბეურს არ ვიჭერ და შედარებით ეს იგი მყარდება. ხო. და უნდა გითხრათ რომ საქართველო იყო მაშინ ერთადერთი რესპუბლიკა, სადაც აი ახლა ხშირად ხმარობენ კორუფციას, მაშინ ამას საქმოსნობას ვეძახდით. საქმოსნობას უწოდებდით და კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლის საუკეთესო მაგალითი. საუკეთესო მაგალითი და ეს გახმაურდა მე ისეთ მოსკოვში. სხვადასხვა განყოფილებებში მიდიოდა ცნობები. იქაური შინაგან საქმეთა სამინისტრო ახსენებდა და გახმაურდა ეს ამბავი, რომ საქართველოში არის პიროვნება, რომელიც ამას ებრძვის და ებრძვის შედეგიანად. ის რომ შევარდნაძე მოსკოვში შეამჩნიეს, ეს უკვე კულისებში სასაუბრო ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული თემა გახდა. ჟავანაძის გარემოცვაში ამაზე ურთიერთ გამომრიცხავი შეხედულებები არსებობდა. ერთნი აჯერებდნენ პირველ მდივანს, რომ შევარდნაძე საუკეთესო კადრი. მეორენი კი პირდაპირი და ირიბი მინიშნებებით ცდილობდნენ ვასილ ჟავანაძის ყურადღება შევარდნაძის სახელთან დაკავშირებული ინტრიგებისაკენ მიემართათ. მივდიოდით გაგრაში მატარებლით. ხო და ღამე ჟავანაძე მეკითხება: "წადილო, შეიძლება ჩემს გარშემო ვინმე მუშაობდესო, ჩემს წინააღმდეგო?" ეხლა მე სიმართლე გითხრა, დაფიქსირებული არ მქონია ესეთი რაღაცა, ჯერთი არც მიზებნია ესეთი პიროვნებები მის გარშემო, მაგრამ რომც დაფიქსირებული მქონდა, ალბათ არ ვეთყოდი, იმიტომ რომ წყვილა გული უნდა მეტკინა, იცით მისთვის და ისა და მაგრამ ზოგადი პასუხი გავეცი, რომ მე ვთქვი ვასილ პავლოვიჩ, თუ ვიღაცა მუშაობს, მე ვთქვი ბრეჟნევთან შეთანხმების გარეშე არ იმუშავებს. წრე სულ უფრო და უფრო ვიწროვდება და ვიღაცისათვის ამ ამბავს უკვე ძალიან ლოგიკური ფინალი უჩანს. იცით ხმები ასეთი იყო რა თქმა უნდა დარხეული ქალაქში და სხვადასხვა წრეებში სხვა შორის. ხო შემთხვევაში მე რამდენადმე ასეთი სერიოზული წყარო ასეთი ხმებისა არ ვიცი. მე როგორ ხდებოდა ამ ხმების ასე ვთქვათ გენერაცია, ესეც არ ვიცი. მაგრამ ხმები იყო და ბატონ ვასილს არამ თუ არ შეეროდა ამის. აკრძალულიც ჰქონდა ამ თემაზე საუბარი. მე ერთხელ შევეცადე ამ თემაზე საუბარი წამომეწყო და მითხრა რომ ეს არის შინაურული ფილოსოფია, რომელსაც თავი უნდა ვანებოთ. შინაური ფილოსოფია. ეს პასუხი პასუხზე თავის არიდებას უფრო ჰგავდა. მაინც გაუგებარი რჩებოდა, რას ფიქრობდა ვასილ მჟავანაძე. იცოდა თუ არა მის წინააღმდეგ მიმართული შეთქმულების შესახებ. თუ იცოდა რატომ არ იბრძოდა საკუთარი თანამდებობის შესანარჩუნებლად. რატომ არ სცადა მოეშორებინა ადამიანი, ვინც მთელი ამ მითქმა-მოთქმის მთავარი გმირი იყო. მე მგონი ვიტყვი პირდაპირ, რომ კიდეც უყვარდი. ასაკით პატარა ვიყავი შედარებით და დავალებებს კარგად ვასრულებდი. ბევრს ბოლომდე იმედი ჰქონდა, რომ შევარდნაძის სვლების საწინააღმდეგოდ ჟავანაძეს საკუთარი მოქმედების გეგმა ჰქონდა. იმასაც ამბობდნენ, რომ ხანში შესულ გენერალს უკვე მემკვიდრეც შერჩეული ჰყავს, რომელიც კრემლის მიერ დამოწმებულიც არისო. საუბარი ახალგაზრდა და ძალიან პერსპექტიულ როინმეტრევალზე.
მაგრამ მის კარიერას ეს მითქმა-მოთქმა ჯერჯერობით ბევრს ვერაფერს რგებდა. მე ვფიქრობ, ბატონი ვასილის ცოტა ისეთი ხო მე ვერ ვაკადრებ თქვა, შეცდომა ვთქვა რაღაც, მაგრამ ის იყო რომ მართლაც ჩემი გვარი და სახელი დაასახელა მან შემცვლელად, თავის შემცვლელად, რამაც უაღრესად ბევრი მოწინააღმდეგე გამგეჩინა. 72 წელს საქართველოში კრემლიდან გამოგზავნილი კომისია ჩამოვიდა. კომისიის წევრებს თბილისის პარტიულ ორგანიზაციებში არსებული დარღვევები უნდა აღმოეჩინა. მათ ყველაფერი აინტერესებდა. იმართებოდა თუ არა კრებების სისტემატურად, აღინიშნავდნენ თუ არა დარღვევებს, იღებდნენ თუ არა პარიკმახერების ზედმეტ მანეთიანს და აბრუნებდნენ თუ არა ტაქსის მძღოლები ხურდას. არ აბრუნებდნენ. და შეიქმნა უზარმაზარი კრიტიკული დოკუმენტი, რომ თბილისში პარტიული ორგანიზაციის მუშაობა ჩაშლილია. პოლიტბიურომაც შესაბამისი დადგენილება მიიღო. კომპარტიის ცენტრალური კომიტეტის უმაღლესი საბჭოსა და მინისტრთა საბჭოს დადგენილება თბილისის პარტიული ორგანიზაციის მუშაობას უარყოფითად აფასებდა და ნაკლოვანებების თელ არზას წერდა. ეს პირდაპირი დარტყმა ვასილ მჟავანაძეზე იყო. და ეს იყო ძალიან ძიმე, კრიტიკული და ბევრის თქმელი დადგენილება ჩანდა, რომ ამას უნდა მოყოლოდა ქარიშხალი. ახლა კი მიხვდა გენერალი, რომ მის კავშირებს ყავლი გაუვიდა. თბილისიდან კრემლში მისი კაბინეტის გვერდის ავლით უკვე ბევრი რამ წყდებოდა. ჟავანაძემ საქმეში ჩარევა გადაწყვიტა და მის ერთგულ კადრს, როინ მეტრეველს, შევარდნაძეზე კომპრომატების მოგროვება დაავალა. მაგრამ ედუარდ შევარდნაძე უკვე ერთი ნაბიჯით წინ იყო. იგი მოსკოვში გამოიძახეს. კრიტიკული დადგენილების მიღების შემდეგ ამხანაგ ლოლაშვილს თბილისის პარტიული ორგანიზაცია დაატოვებინეს. ცეკას საორგანიზაციო განყოფილებამ ამ თანამდებობაზე ედუარდ შევარდნაძე წარადგინა. უნდა გითხრათ, რომ ჟავანაძე წინააღმდეგ იყო ჩემი თბილისის კომიტეტის დიუნობის. წინააღმდეგ იყო, კატეგორიულ წინააღმდეგ იყო. მაგრამ მე მოსკოველებმა დააძალეს. მოსკოვიდან ჩამოვიდა ორი კაცი და მეტყვას ხონოს ჯანყვაძე დაუზახეს მას, კარგად იყო ახლო იყო და ამაღამ წახვალო და გათენებამდე დაარწმუნდა ჟავანაძე რომ შევარდნაძე ქალაქომის პირველი დივანი უნდა იყოს. ჯერ ვარ სამბობდა, მაგრამ მე გათენებისას მართლა დათანხმდა და მე თვითონ დამირეკა რომ მე მითხრეს ასეო და მე შენ თუ იქნები ცეკას პირველი დივანია მე მოხარული ვარ. ჟავანაძემ კარგად იცოდა, რომ ამ საუბრის შემდეგ მის განკარგულებაში დარჩა დრო, მხოლოდ ძალიან ცოტა. მთელი ალბათ არსი ამ საკითხისა იმაში მდგომარეობს, რომ ის ამ სიტუაციის გათვლას არც აპირებდა. აი როცა მან მითხრა, რომ ეს შინაურული ფილოსოფია, ისიც დააყოლა. რაო, მე ხომ ამ თანამდებობაზე მუდამ არ ვიქნები, თუ მოხდება, უნდა მოხდეს კიდეც. 72 წლის 22 სექტემბერს საღამოს 10 საათზე თამარ მჟავანაძემ უმცროს დას, ვიქტორიას დაურეკა და ამბავი აცნობა: მამა პენსიაზე გაუშვეს. ვასილ მჟავანაძე ბრეჟნევმა კრემლში მაშინ დაიბარა, როცა მისი პენსიაზე გასვლის საკითხი უკვე გადაწყვეტილი იყო. ბრეჟნევი მეუბნება ვასილ პავლოვიჩ, გრუზივს პლივают очень неприятные вещи и грязь. Я не хочу, чтобы ты в этом был замешан. Поэтому я тебя прошу на политбюро попроси отставку. Васил Мжаванадзес გადადგომის შესახებ განცხადება საკუთარ დაბადების დღეს გააკეთებინეს. ასე დამთავრდა მისი მართლობის 19 წლიანი ხანგრძლივი პერიოდი. 72 წელს мама ხდებოდა 70 წლის. მანამდე ერთი წლით ადრე мама თქვა, რომ საერთოდ უკვე 70 წელს რო გავხდები, მე უნდა წავიდე, რა თქმა უნდა, პენსიაზე. ეს იყო, ეს მუსირებდა უკვე ცეკაში, ეს უკვე мама ამზადებდა ამას, რომ მე უნდა წავიდე პენსიაზე. არა, პენსიაზე გადავდა. ასე ლაპარაკობს ყველა. ეხლა მე რომ არ წამოვსულიყავი, ქედა
ჩემინებით ხო, იქნება მართლა ჩემინებით წამოვედი. თუ არა, ცოტა ხნის მეტი მე დავიწყებდი ლაპარაკს, პენსიაზე უნდა წავედი მეთქი. ასაკში რო შევა კაცი, მე ლაპარაკობს მას, სინამდვილეში გული თარავის ამდა წასვლა. მას შემდეგ, რაც კრემლში დაფასებული ედუარდ შევარდნაძე ქვეყანაში პირველი პირი გახდა, ხელისუფლებაში სრულიად მოსალოდნელმა ცვლილებების ქარიშხალმა დაბერა. უმეტესობას მოუხდა თანამდებობების დატოვება. მათ შორის ისეთებიც იყვნენ, ვინც ახალგაზრდა ცეკას მდივანს კარიერის კეთებაში ეხმარებოდა. ჭანუყაძე გადაიყვანეს მინისტრად. პულ პროდუქტების თუ დამზადების მინისტრად. ჯამანაძეს მეუთხარი სხვათა შორის. მეუთხარი შოთა ელარიანოვიჩი მინისტრად. კაცო, თუ მინისტრობა უნდა და ვერ თხოვა. მაგას დავამადლიდიო, რას იკლავდა თავსო. შევარდნაძეს არც ყოფილი მეთაურის ფავორიტი გამორჩენია. ხანმოკლე საუბრის შემდეგ პერსპექტივმა და სანიმუშო კომუნისტმა როინმე ტრეველმა პარტიის ცენტრალური კომიტეტი დატო. შევარდნაძე რო კიბეებზე ადიოდა, როინი უკვე კიბეებზე ჩამოდიოდა ცენტრალური კომიტეტს და ფერი უკვე კიბეებზე აღარ ასულა. ორი დღე ჩვენ ერთად ვიყავით, ჯერ სტუბარი გავაცილეთ, შემდეგ გაგიკვირდებათ ფეხბურთ სტადიონზეც ერთად ვიყავით, ფეხბურთის მასშტაბეს არის ერთად ყველაფერი ეს დღე და უკვე მესამე დღეს როცა საერთოდ იყო შაბათი კვირა, ორ შაბათს არა და სამშაბათი დილას უკვე მიმიწვიებან თავისთან და მითხრა რომ აი ასე აჯობებდა. ხალხმა რომელსაც სიმართლე ითქვას მჟავანაძის საწინააღმდეგო არაფერი ჰქონდა შევარდნაძეც მიიღო. დღიდან ედუარდ შევარდნაძე ქვეყანას 30 წელი მართავდა. პენსიაზე გასვლამდე მას წელიწადზე ცოტა მეტი რჩებოდა, როდესაც ის შევარდნაძეს კი როლის თამაში მოუხდა, რომელიც მან დიდი ხნის წინ მის წინამორბედს მოუმზადა. გვიახლოვდებოდა კომეტა. უკვე დიდი ხანია დადიოდა ხმები, რომ ჩვენი გენერლის დღეგრძელობა მიწიერი დროის დინებას არ ექვემდებარება, რომ ის განპირობებულია კომეტის ცრებრუნვით და გაგრძელდება მანამ, სანამ კუდიანი ვარსკვლავი გამოგვეცხადება და გენერალი საკუთარი თვალით დაინახავს მას. ასეთია მისი ბედისწერა. ასე ველოდით ჩვენ კომეტას, როგორც აღორძინების ნიშანს, როგორც უმშვენიერეს მოვლენას სამყაროში, რომელიც ასწლეულში მხოლოდ ერთხელ, ნოემბრის ღამეს მოხდება. ვაგროვებდით სადღესასწაულო მაშხალებს და ვთხზავდით მხიარულ მუსიკას. პირველად, უკანასკნელი 100 წლის მანძილზე, ვემზადებოდით ზარების საზეიმო დასაკვრელად არა იმიტომ, რომ გენერლისთვის ხოტბა შეგვესხა, არამედ იმიტომ, რომ საღამოს, ზუსტად 11 საათზე, 11 ძლიერ დარტყმას მისი გარდაუვალი აღსასრულამდე ეცნობებინა. თვითონ ჩვენი გენერალი საბედისწერო კომედის მოლოდინში სკამზე იჯდა და ავის მომასწავებლად გაყინულ ცას ჩაშტერებოდა. და აი უცებ გაიგონა, როგორ ახმაურდნენ შორს კუდიანი ვარსკვლავის ქურუმი დაბდაბები, გაიგონა ყრუშეცხადება და ბრბოს გუგუნი, რომელიც მიწის ქვეშ ვულკანის ხმოილს გავდა. ისინი მუხლებზე დამხობილიყვნენ ნანატრი მაცნის საიდუმლოებით მოცული არსების წინაშე, რომლისთვისაც გენერალი მხოლოდ მტრის ნაწილაკი იყო, მისი უსაზღვრო ძალაუფლება არარაობა. ასაკი კი წამზე უფრო მცირე. და მაშინ მან პირველად შეიგრძნო დროის უსაზღვროება და პირველად მთელი არსებით შეეშინდა იმის, რომ მოკვდავია. ეს იყო წამი, როდესაც გენერალმა დაინახა კომეტა. ეს არ არის რეპორტაჟი ნოემბრის მოვლენებიდან, თუმცა დეტალებში აღწერს ვარდების რევოლუციის დღებს. ეს უბრალოდ ნაწყვეტია მარკესის ცნობილი რომანიდან, რომლის მოქმედება ჩორეულ ბანანის რესპუბლიკაში ვითარდება. ასეთი ფაქტები ისტორიაში ყოველთვის ხდებოდა. ისტორია გვასწავლის, რომ მის გაკვეთილებზე ვერავინ ვერაფერს სწავლობს. როგორც ეხლა უყურებ ჩვენა, როგორც ჟავანაძის დროს თქვათ დაიბადა რაღაცა და აღზევდა და პობა შეეპარა, ისე დაემართა შევარდნაძის ეპოქასაც. და მაშინ თუ
Shevardnadze, 40 წლის Shevardnadze ბევრად ჯობდა 70 წლის Shevardnadzes. ამის ახლა მათი შედარება და განსაზღვრება არ მიმაჩნია სწორად. ჩვენ ახლა უნდა განსაზღვროთ 70 წლის Shevardnadze ჯობია თუ 70 წელს გადაცილებული Shevardnadze და ახლა უნდა შევაფასოთ თუ ისტორია როგორ დაიმახსოვრებს ამ ორ პიროვნებას. შეიძლება გავიდეს დრო და დრომ ვერავინ და ვერაფერი განსაჯოს. ერთნი ერთაზრზე იქნებიან, მეორენი მეორეზე. რამდენი კაციც არის, იმდენი სიმართლე. ეს ადამიანები კიდევ დიდხანს იქნებიან ისტორიის ერთსასწორზე. მინდა რაც გამიკეთებია, რაც ამ ხნის განმავლობაში მეც და ჩემ თანამოაზრეებს ყველაფერი დავწერო. შავანაძეზე ბევრი არის იმ მემუარებში. ბევრი არა, მაგრამ საჭიროა იმდენი არის. იმდენი არის და სიმართლეა. ყველაფერი სიმართლე. ზოგიერთი მწარე სიმართლეც არის. თუ ნორმალური გამოვიდა, ხო, კარგია. თუ არ გამოვიდა და ბავშვობაში ლექსებს წერდი და აი ბლომად დავწერე და მე გადავათვალიერე, გადავათვალიერე და აღარ მომეწონა, აი ვიღე და დავხიე და გადავღარე. აი ასე გავაკეთებ მასაც. გენერალმა ცხოვრების უკანასკნელი წლების დიდი ნაწილი რუსეთში, ჟუკოვკაში აგარაკზე გაატარა. 85 წლიდან ჟავანაძე უკვე თბილისში ცხოვრობდა და ზაფხულობით საირმეში ისვენებდა. იქაურობა ალბათ ძალიან შორეულ წარსულში დარჩენილ იმერეთთან აკავშირებდა, სადაც ბევრი წლის წინ ოდესიდან დაბრუნებულს ბებია ბაბუა დახვდა. თუმცა ეს არავინ იცის. საირმის კურორტის აქა-იქ შემორჩენილ ძველ პერსონალს დღემდე ახსოვს მხიარული აჟიოტაჟი, რომელიც გენერლის გამოჩენას ახლდა, და ფოტოგრაფი, რომელიც ვასილ პავლოვიჩთან სურათის გადაღების მსურველებმა გაამდიდრეს.